მარჯობა, ეთერშია მთავარი 12 საათზე. ახალ ამბებს თათია წოწონავა გაგაცნობთ. Რუსეთი პროტესტმა მოიცვა. პუტინის პირადი პატიმრის უეცარი სიკვდილის შემდეგ დიდ ქალაქებში ხალხი ქუჩებში გამოდის. აქციები მასშტაბური ჯერჯერობით არ არის, თუმცა მოქალაქეები საკუთარი პროტესტის გამოხატვას მაინც ცდილობენ. კრემლის პოლიციამ კი პროტესტის საპასუხოდ მასშტაბური დაკავებები დაიწყო. სამართალდამცავებმა მოსკოვში, სანქტ-პეტერბურგში, კრასნოდარში, ტვერში, ტაგანროგში, ნიჟნი-ნოვგოროდში, როსტოვსა და მურმანსკში აქციის 100-ზე მეტი მონაწილე და აკავეს. პარალელურად არწყდება გამოხმაურებები დასავლეთიდან. დაიმახსოვრეთ, ნავალნის სიკვდილზე პასუხისმგებელი პუტინია. ასეთი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის პირველი შეფასება ციმბირის მკაცრი რეჟიმის კოლონიაში, რუსეთის ოპოზიციონერი ლიდერის მოულოდნელ გარდაცვალებაზე. როგორ ვითარდება მოვლენები რუსეთში და ვის აკისრებს პასუხისმგებლობას დასავლეთი ალექსეი ნავალნის სიკვდილში? ნინი ბალანჩივაძე შემოგვიერთდება ახლა ამ თემით პირდაპირ ეთერში. Tatia, მას შემდგომ, რაც გუშინ გავრცელდა პირველი ცნობები ალექსეი ნავალნის ციხეში გარდაცვალებასთან დაკავშირებით, ცხადია, არ წყდება საერთაშორისო გამოხმაურება და შეიძლება ითქვას, რომ სრულიად დასავლური სამყარო თანხმდება იმაზე, რომ ალექსეი ნავალნის სიკვდილში კვალი სწორედ მიდის ვლადიმერ პუტინთან და მთავარი პასუხისმგებელი არის რუსეთის პრეზიდენტი. მკაფიო იყო თავის პოზიციაში და განცხადებაში ჯო ბაიდენი, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი, რომელმაც პასუხისმგებლობა ამასთან დაკავშირებით დააკისრა სწორედ ვლადიმერ პუტინს და აქვე საგულისხმო არის და უნდა გავიხსენოთ ის განცხადებაც, რომელიც მან რამდენიმე წლის წინ, დაახლოებით 3 წლის წინ გააკეთა და ჯო ბაიდენის პოზიცია იყო შემდეგნაირი, რომ თუ ის ალექსეი ნავალნი გარდაიცვლებოდა საპატიმროში, ამაზე პასუხისმგებლობა დააკისრებოდა სწორედ პუტინს და შესაბამისი რეაგირება მოხდებოდა ამ ყველაფერთან მიმართებით. შესაბამისად ახლა ნამდვილად საინტერესოა, რა რეაგირებას მოახდენს დასავლური სამყარო და რას გულისხმობდა ამ განცხადებაში ჯო ბაიდენი. როგორც უკვე გითხარით, საერთაშორისო გამოხმაურებები არ წყდება ამ საკითხთან დაკავშირებით, მათ შორის გერმანიის კანცლერი ოლაფ შოლცი იყო საკმაოდ მკაფიო თავის განცხადებაში, რომ ძალიან კარგად ვიცით, რა რეჟიმთან გვაქვს საქმე. განცხადება გავრცელა გაერთიანებული სამეფოს საგარეო მინისტრმა დევიდ კამერონმა. მან თავის განცხადებაში თქვა, რომ პუტინის რუსეთმა ის ჯერ დააპატიმრა, შემდგომ მოწამლა და ახლაც მის გარდაცვალებაში სწორედ კვალი მიდის პუტინთან და აქვე უნდა ითქვას მიუნხენის კონფერენციის შესახებ, რომელიც ოფიციალურად გაიხსნა გუშინ და შეიძლება ითქვას, რომ დღის წესრიგი მიუნხენის კონფერენციის ამ ინფორმაციის გავრცელების შემდგომ სრულიად შეიცვალა. მსოფლიო ლიდერები, როდესაც ტრიბუნასთან გამოდიოდნენ, პირველ რიგში განცხადებას აკეთებდნენ სწორედ ნავალნის გარდაცვალების შესახებ. პირველი განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტმა კამალა ჰარისმა გააკეთა, რომ უნდა დამარცხდეს პუტინი. ეს იყო მკაფიო გზავნილი გუშინ, ერთ-ერთი მკაფიო გზავნილი გუშინ მიუნხენის კონფერენციიდან და გარდა ამისა პირველი განცხადება გააკეთა იულია ნავალნაიამ, ნავალნის მეუღლემ, და მისი თქმით პუტინი უნდა დაისაჯოს. პუტინი პასუხისმგებელია ნავალნის სიკვდილზე. პუტინი პასუხისმგებელია იმისთვის, თუ რა დამართა ნავალნის, და ეს პუტინის სისასტიკის კიდევ უფრო დიდი დასტურია. არავინ უნდა მოტყუდეს, არც რუსეთში, არც აქ, არც სადმე მსოფლიოში. პუტინი სამიზნეში იღებს არამხოლოდ სხვა ქვეყნის მოქალაქეებს, როგორც ამას ახლა უკრაინაში ვხედავთ, არამედ საშინელ დანაშაულებს ჩადის საკუთარი ხალხის მიმართაც. დღეს ბევრი ადამიანი მსოფლიოსა და რუსეთში ნავალნის გლოობს, ვინაიდან მას ბევრი რამ ჰქონდა, რაც პუტინს არ გააჩნია. სიმამაცე, პრინციპულობა, ისეთი რუსეთის აშენებისადმი ერთგულება, რომელშიც კანონის უზენაესობა იქნებოდა და ყველაზე გავრცელდებოდა. ალექსეი ნავალნის გარდაცვალება ნამდვილად შემაშფოთებელი ამბავია, თუმცა ეს აჩვენებს ერთ რამეს, რომ პუტინს და მის მეგობრებს არაფრის ეშინიათ გარდა იმ ხალხისა, ვინც ფეხზე დგას და ლაპარაკობს, ადამიანის, რომელიც იბრძვის თავისუფლებისთვის. ნავალნის სიკვდილით ჩვენ დავკარგეთ კიდევ ერთი თავისუფლებისთვის და კორუფციის წინააღმდეგ მებრძოლი ადამიანი. ღრმად დამწუხრებული და შეშფოთებული ვარ ცნობებით რუსეთიდან, რომ ალექსეი ნავალნი გარდაცვლილია. ყველა ფაქტი უნდა დადგინდეს. რუსეთს სერიოზულ კითხვებზე აქვს პასუხი გასაცემი. ნავალნი მრავალი წლის განმავლობაში იყო თავისუფლების დემოკრატიის ძლიერი ხმა. ნატოს მოკავშირეები დიდი ხნის განმავლობაში ითხოვდნენ მის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას. რუსეთი სულ უფრო ავტორიტარული სახელმწიფო ხდება, სადაც მრავალი წელია ოპოზიცია იდევნება. ძალიან კარგად ვიცი,
ra regimia es, vinc a criticeps democratia sitsaus, unde eșinod es sitsoschlis da usaptkhoebis, soret amiton vart șokirebulebi, chveni fikrebi mis meugulestan, megobrebtan da tanamoazreebtana, ubralod sashineleba da imis manishnebelia, rogor sheitsvala ruseti, samtsukhvarod es procesi didi khnis tsin daiqo. Navalnis gardatsvalebas shedegebi unda mohkves, chvem kapiod unda vtkvat tu ra mohta, putinis rusetma daapatimra is gaaqalba mis tsinaaghdeb braldebebi მოწამლა გააგზავნა კოლონაში და ახლა ის ტრაგიკულად გარდაიცვალა. ჩვენ ამისთვის პუტინს პასუხი უნდა ვაგებინოთ. არავის ეჭვი არ უნდა შეეპაროს პუტინის რეჟიმის საშინო ბუნებასთან დაკავშირებით. მას შემდეგ რაც ახლა მოხდა. Navalnis gardatsvalebis shemdgom aktivurat mimdinareobs aktsiebi, mat shoris Rusetis svadasva khalakebshi, aseve msoplios 20-amde khalakshi gaimarta ukve aktsia, mat shoris iqo Tbilisits da 100-amde adamiani aris ukve Rusetshi dakavebuli, es aris informatsia, rats vrtseldeba adgilobrivi mediis mkhridan da adamianebs akaveben kholot imis gamo, rom isini transparatebit gamodian da amboben tavars satkmels, rom Aleksei Navalni mokles da Putini არის დამნაშავე, ასევე განცხადებები გავრცელა უკვე ალექსეი ნავალნის მეგობრებმა და გარდა ამისა ნავალნის ფონდის პრესპიკერის მხრიდანაც მოვისმინე და განცხადება, რომ მნიშვნელოვანი არის გამოძიება და კვალი ამ საქმესთან დაკავშირებით მიდის ვლადიმერ პუტინთან, თუმცა რუსეთის სამთავრობო მედია ავრცელებს აქტიურად ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ ალექსეი ნავალნი გარდაიცვალა უეცრად და მთავარი მიზეზი არის თრომბი. Ახლა სიტუაცია ამგვარია. ვიაზრებთ, რომ დიდი ალბათობით ალექსეი ნავალნი მოკლულია. არ მოგატყუებთ, არ არსებობს რაღაც იმედი იმისა, რომ ხვალ ეს ყველაფერი ტყუილი აღმოჩნდება. ასეთი შანსი მიზერულია. ყველაფერი იმისკენ მიდის, რომ რეალურად პატიმრობაში ალექსეი ნავალნის მკვლელობა მოხდა და ის კონკრეტულად პუტინმა მოკლა. ალექსეის ადვოკატი ხარფში გვიან ღამით გაფრინდება, იმიტომ რომ სხვა რეისი არ არის. ის ადგილზე დილით ჩავა ნავალნის ოჯახის წევრებთან ერთად. ამ მომენტამდე ამდე ჩვენ ვერანაირი დადასტურება ვერ გვექნება, იმიტომ რომ ფორმალურად ვერ დავადასტურებთ იმას, რასაც კრემლის საინფორმაციო სააგენტოები გვაუწყებენ, მაგრამ ყველანი ვიაზრებთ, რომ პესკოვისა და პუტინის კომენტარის შემთხვევითობა ვერ იქნება. Mașii rodesat strulia dasaluri samqaro akveqnebs ganzxadebebs da mati pozitsia aris shemdegnairi rom Aleksei Navalnis sikvilshi kvali soret midis Putinamde da mtavari damnashavi aris Ruseti am qolapeshi sheetsira soret im korruptsiul mkhilebebs rasats ramdenime tslis ganmalobashi akhortsilebda da amkhelda Putinis rejims jerjerobit ofitsialuri ganzxadeba sakartvelos premier-ministrs am sakitqtan dakavshirebit ar gaurtselebia chven ertaderti მოვისმინეთ სალომე ზურაბიშვილის, უფრო სწორად ნახეთ სალომე ზურაბიშვილის მხრიდან გავრცელებული განცხადება სამძიმრის წერილი და ის წერს, რომ ნავალნის სიკვდილი ტრაგედია არის დემოკრატიისა და ადამიანის უფლებებისთვის და სხვათაშორის ჩვენ გუშინ ჰქონდა მცდელობა კითხვები დაგვესვა შალვა პაპუაშვილისთვის, პარლამენტის თავმჯდომარისთვის, რა სიტყოდა ამ ყველაფერთან დაკავშირებით, თუმცა მან ჩვენი ჩაკითხვის მიუხედავად ნავალნიზე დასმულ კითხვებს თავი აარიდა და გააკეთა განცხადება, რომ არ უპასუხებდა ამ შეკითხვას. Ახლა გეტყვით იმასაც, რომ გაეროს გენერალურმა მდივანმა გაავრცელა განცხადება და ის ამ საქმესთან დაკავშირებით ითხოვს ობიექტურ და გამჭვირვალე გამოძიებას. მადლობა, ნინი ბალანჩევაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Rusii opozicioneris burusit moțul sikdul sakartvelos mesame prezidenti ehmaureba. Mikhail Saakashvili darzumnebulia, rom Navalni tsikheshi Vladimir Putinma mokla da ixseneps im ganzkhadebebs, romolshits Rusetis prezidenti Saakashvilis Navalni sadarebda. Ivanishvilis kheli ara ughia Putinis davalebis shesrulebaze da mets Navalnis mskavsat bolomde vibrzoleb putinizmis damartskhebistvis sakartveloshi. Tsers Mikhail Saakashvili klinika Viva Medidan. Misi politikuri gundi ki Salome Zurabishvilis moutsoda დროულად შეიწყალოს მესამე პრეზიდენტი, რადგან მათი შეფასებით პუტინის მიზნები უცვლელია და მისი პოლიტიკური ოპონენტები საფრთხის წინაშე არიან. ნათია ქოქოსაძე განაგრძობს ახლა ამ თემაზე პირდაპირ ეთერში საუბარს. Tatia Aleksei Navalnisa da Mikhail Saakashvilis shoris paraleli tavdapirvelad soret okupanti kveqnis liderma prezidentma Vladimir Putinma gaavlo jer kidev 6 tsilis tsin saubrobda amis shesakhe Vladimir Putini ert-ert intervyushi man rodesats Ukrainastan dakavshirebit saubrobda Kseniya Sobchakis kitkhvas tu ratom ar daushves archevnebze Aleksei Navalni mashin Vladimir Putinma ase upasuxa rom man paraleli gaavlo Mikhail Saakashvilisa da Navalnis shoris
Saakashvili, mașină Odesis, guvernatori, Ihoda, am paralelis parglepsi, mani Saubra, Rom, Hvelavinț, Iho Putinis režimis, Mocinahmdege, Putinis Kanchadebit, Hvelas, mani Ucoda, colectivuri Saakashvili, Rom, Lebit, stil obdrin Sahamcipo, Skada Trialepas, da, condat destabilizație, sunt stelopepi. Вы хотите, чтобы у нас по площадям бегали десятки таких, извините, Саакашвили? Ткен гиндатром ак чвентан муэднеб заирбинос атобит асетма Саакашвилма. Ай винц ткен да асахелет асети Саакашвили беарян. Огонд русули версиет. Да ткен гиндатром мат муахтинон ситуации из дестабилизе бакуэ ганаше. Гиндатром эрти майднидан меоре майдани гадавитанот. Ром конде сахансипо гадат реалеби смцделобеби. Эс олапери чвен гавиарет. Თქვენ რა გინდათ რომ ეს ყველაფერი დააბრუნოთ? Mihail Saakashvili și Alexei Navalny ერთმანეთთან comunicația ჰქონდათ ჯერ კიდევ გასული წლის აპრილში Alexei Navalnym საპატიმროდან წერილი გამოაქვეყნა Mihail Saakashvili-ს მხარდასაჭერად, სადაც Navalny წერდა რომ Mihail Saakashvili-ს პატიმრობა საქართველოს ევროპულ მომავალს უშლიდა ხელს. Გუშინ Navalny-ს გარდაცვალების შემდეგ უკვე Mihail Saakashvili-მა კლინიკა Viva Medi-დან გავრცელა პოსტი განცხადება, სადაც ის საუბრობს იმის თაობაზე რომ Navalny მკვლელობაში ერთადერთი დამნაშავე არის პუტინი და ოკუპანტი ქვეყანა. Mihail Saakashvili მის მიერ გავრცელებულ განცხადებაში წერს, რომ ისიც ნავალნის მსგავსად ბოლომდე აპირებს ბრძოლას პუტინიზმის დასამარცხებლად საქართველოში. Mihail Saakashvili-სა და Alexei Navalny-ს შორის პარალელზე საუბრობს თავად ოპოზიციური პარტიაც. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამი არის, რომ ახლა ქართული დემოკრატია არის საფრთხის წინაშე, ვინაიდან პუტინი ყველაფერს აკეთებს საკუთარი მტრების მოსაშორებლად. საქართველოში კი ოლიგარქიული რეჟიმი სწორედ კრემლის ინტერესების მიხედვით მოქმედებს და შესაბამისად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის განცხადებით Mihail Saakashvili-ც, ვინაიდან არის პუტინის პირადი ტყვე, არის უდიდესი საფრთხის წინაშე. შესაბამისად ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მოუწოდებს პრეზიდენტ ზურაბიშვილს, რომ გამოიყენოს მის ხელთ არსებული დისკრეციული უფლება და შეიწყალოს მესამე პრეზიდენტი Mihail Saakashvili. ჩვენ ვესაუბრეთ ასევე პარტიის სხვა წევრებსაც. Ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში ყველა თანხმდება, რომ Mihail Saakashvili არის პოლიტიკური პატიმარი, ის არის პუტინის პირადი ტყვე და იმ შემთხვევაში, თუ კი არ მოხდება მისი გათავისუფლება, ოკუპანტი ქვეყნის რეჟიმი ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ნავალნის მსგავსად საბოლოოდ ჩამოიშოროს გზიდან პუტინმა Mihail Saakashvili. Სწორედ ამიტომ პარტიაში აცხადებენ, რომ ახლა ამ რთულ სიტუაციაში არსებობს ორი გამოსავალი. ერთი, პირველ რიგში, პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის მიერ Mihail Saakashvili-ს შეწყალება და მეორე პუტინის გავლენების შესამცირებლად და საბოლოო ჯამში ოკუპანტი ქვეყნის რეჟიმის დასამარცხებლად მნიშვნელოვანი არის, რომ დასავლეთმა გააგრძელოს ომში მყოფი ქვეყნის უკრაინის მხარდაჭერა, როგორც პოლიტიკურ კონტექსტში, ასევე ფინანსურ და სამხედრო ნაწილში. Ქართული დემოკრატია ახლა ისეთივე საფრთხის წინაშია. საქართველოში პოლიტიკური პარტიების ლიდერები არიან დაპატიმრებულები. პრეზიდენტმა Saakashvili-მა შეგნებულად აირჩია გზა, რომელიც საქართველოს და მასაც თავისუფლებას მოუტანს. პუტინისგან განსხვავებით ივანიშვილმა ვერ მოახერხა მედიის სრულად დამორჩილება, სამოქალაქო საზოგადოების ხმის ჩახშობა, პოლიტიკური ოპონენტების ფიზიკურად განადგურება. თუმცა ამის არც მცდელობა დაუკლია და არც სურვილი გაქრობია. ასეთ დროს განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება საქართველოს პრეზიდენტის როლს. ჩვენ მოვუწოდებთ ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს, გამოიყენოს მისი კონსტიტუციური უფლებამოსილება და გაათავისუფლოს Mihail Saakashvili. Putinmat ციხეში მოკლა Alexei Navalny. Sharshan Navalnym ციხიდან ჩემს მხარდასაჭერად წერილი გამოგზავნა. Putini Navalnys მე ხშირად მადარებდა და რა თქმა უნდა ერთიანად ვეზიზღებოდით. Sharshan Putinis დავალებით ოლიგარქის პრორუსულმა რეჟიმმა მოწამლა ციხეში და მაშინ ღმერთმა გადაარჩინა. რა თქმა უნდა ივანიშვილს ხელი არ აუღია Putinis დავალების შესრულებაზე და მეც Navalnys მსგავსად ბოლომდე ვიბრძოლებ პუტინიზმის დამარცხებისთვის საქართველოში. Ხოროტების იმპერიის მიერ ჩადენილი კიდევ ერთი განზრახ ყველობის შემდგომ პოლიტიკური მეტოქის პოლიტიკური ოპონენტი, საქმე მნიშვნელოვანია
ორი ძირითადი მიმართულება ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის რაც არის მნიშვნელოვანი რომ სალომე ზურაბიშვილმა სასწრაფოდ და აუცილებლად შეიწყალოს პოლიტიკური პატიმარი მიხეილ სააკაშვილი მთავარი პოლიტიკური პატიმარი ჩვენ ქვეყანაში და რაც რა თქმა უნდა ასევე მნიშვნელოვანია ნავალნის სიკვდილი კიდევ ერთი დემონსტრაცია პროტესტის სახის პუტინის იმპერიის და ამიტომაც დასავლური სამყაროსთვის უნდა იყოს დიდი მოტივაცია იმისთვის რომ გააძლიეროს უკრაინის ხარდაჭერა სამხედრო ფინანსური კუთხით რათა აი ეს ბოროტების იმპერია რომელიც ყველობებზე ეთნოცმენდებზე დგას საბოლოოდ დაინგრეს Putinis regimis moțiinaagdege Alexei Navalny 2012 წლის იანვარში შერემეტიოვოს აეროპორტში დააკავეს 2020 წელს კი ეს ეგრეთ წოდებული ნოვიჩოკით მოწამლეს რუსეთში დაბრუნებამდე ნავალნი გერმანიაში მკურნალობდა. მადლობა პირდაპირ ეთერში ნათია ქოქოსაძე საუბრობდა. Rusi opozicionerii xsovnas pativi miages Batumshi. Zgvispira khalakshi mtskhovrebi Rusetis mokhalakheebi Ambanis koshktan sheigribnen. Duma reaktsia gamartes da tkves rom Navalny rusulma rezhima, konkretulad ki Putinma mokva. Rusuli gamodziebis ofitsialuri versiit Simbiris mkatsri rezhimis koloniashi Navalnym gaseirnebis dros tavi sheuzlo digrdzno da goneba dakarga. Tsikhis administratsia ki amtkitsobs rom medikosebma mis gadasarchenat qvelaperi gaaketes, magram ushedegot. Rusuli sakhelisuflebo medis informatsiit 47 tslis rusi opozitsioneri romelits rusetshi 4 tslis tsin Novichokis jgupis momtsamleli nivtierebit motsamlas gadaurcha tsikhashi trombis motsqvetis gamo mokvda. Samedicino gaqvetis gareshe trombis motsqvetaze საუბარი კი მედიკოსებს არადამაჯერებლად მიაჩნიათ. Დიაგნოზ после чего Навальный სიკვდილის გარემოება დასავლეთის სასამართლო სამედიცინო ცენტრმა უნდა დაადგინოს, მაგრამ ამ შემთხვევაშიც კი ეს შანსი არ არის 100%-იანი, რადგან არსებობს ისეთი შხამები, რომლებიც უკუალოდ იშლებიან. ჩვენ გვახსოვს, როდესაც ფოსფორორგანული შენაერთებით მოწამვლის ყველა ნიშანი აშკარა იყო. მაშინაც კი რაფაელოს და ღმერთმა უწყის კიდევ რამდენიმე ფანტასტიკური ვერსია არ იქნა წამოყენებული. Тромბის მოწყვეტაზე საუბარი არადამაჯერებელია. Ერთკვირიანი სითბოს შემდეგ საქართველოში ამინდი ისევ გაუარესდება. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით დღის ბოლოდან დასავლეთ საქართველოში მოსალოდნელია წვიმა, მაღალმთიან რაიონებში კი თოვლი. რეგიონებში ჰაერის მაღალი ტემპერატურით გამოწვეულმა ინტენსიურმა თოვლის დნობამ და მოსალოდნელმა თანდართულმა ძლიერმა წვიმამ დასავლეთ საქართველოს მდინარეებზე შესაძლებელია წყლის დონეების მნიშვნელოვანი მატება. პატარა მდინარეებზე წყალმოვარდნები, ხოლო გორაკ-ბორცვიან ზონებში მეწყრულ ღვარცოფული პროცესების გააქტიურება გამოიწვიოს. Სიცოცხლისთვის საშიში კორპუსი ბაღდათის მუნიციპალიტეტში, ქალაქის ცენტრში, წერეთლის ქუჩაზე, პროექტ განახლებული რეგიონების ფარგლებში, კორპუსების სახურავების შეცვალეს და პრობლემები ამის შემდეგ დაიწყო. ფასადური რეაბილიტაციის შემდეგ კორპუსში, სადაც 40-მდე ოჯახი ცხოვრობს, წყალი ჩადის. ჯერი დაზიანებულია, იატაკი კი დეფორმირდა და დაიტალღა. მოსახლეობა შიშობს, რომ ცუდად გადახურული სახურავის გამო ჯერი შესაძლოა ნებისმიერ დროს ჩამოინგრეს. ირაკლი ვაჩიბერაძე სთხოვეს დახმარება ბაღდათში მცხოვრებ მა მან გადაიღო ადგილზე არსებული პრობლემები და ახლა ის შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში. ირაკლი, საინტერესოა რა ხდება ფერადი ფასადების მიღმა. ბაღდათის ცენტრში წერეთლის ქუჩაზე მოსახლეობა აცხადებს, რომ უმძიმეს პირობებში უხდებათ ცხოვრება. აღნიშნული კორპუსი სახელმწიფო პროგრამის განახლებული რეგიონების ფარგლებში მოხდა, თუმცა ადგილობრივების განმარტებით პრობლემები მას შემდეგ დაიწყო, რაც რეაბილიტაცია დასრულდა. ჭერიდან წყალი ჩამოდის, კედლები ხავსმოდებულია, იატაკი კი დეფორმირებული. ადგილობრივების განმარტებით პრობლემა იმდენად მასშტაბურია, რომ ტრაგედია შესაძლებელია ნებისმიერ დროს დატრიალდეს. მოსახლეობა ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებს და აცხადებენ, რომ აუცილებელი არის აღნიშნული საცხოვრებელი კორპუსის პრობლემა დროულად მოგვარდეს. იქიდან ასთავს წყალი, აქამდე კარებამდე, როცა თხლეშა წვიმა, კერა სახშიდაც ესე იგი კარებს ვერ ვერაფრიდებით ვერ ვაღე. მე ესენი რომ გააკეთეს, უხარისხოდ გააკეთე შვილო და თუ არ გააკეთებდნენ კარგად, ხო? ყოფილიყო ისე. საშიშია, მარა, საშიში არ არის ის. თქვენ არ მიჩერები ხარ საშიშე თუ რაღაცა? ახანა ვერაფრინდებით, ვერავდგები, კარგი გაკეთებულია შვილო, ესენი რა გადაიხეთ. არასდროს დახურეს სახლი, ცალგვერდზე დახურეს, თოვლი ცალგვერდზე აწვევა, ხო და შეიძლება სახლიც გადაბრუნდეს. სახლი ავარიული არის. ხო და ბინაში წყალი ჩამოდის, წყალი დგია, კედლები აღარ ვარგა,
patroni aravin ra gaketis pulis guris da pulilu eshovat da es iko bagati gaketeba meti araperi raunela bargo tavrobas adare saertu dare isalme dagviketon rogorts iqo ise nu chamogviva tsqali da nu davziandebit da meti chven arapeli ar gvinda aris tsqali chamosuli aris dazianebebi da gveshini akhla tu ar meti arapeli ara es tsqali ro chamebida emashi gapuchta qelaper ke shekhedet ramdgomareoba mak me gamketebeli vis mqavs magisi arz gamgebels uchivi me da arz vinme ubralot vikitqe vin organizatsias ekutnis es ro gaviketos ori tselitsadi am dgeshi vat dagvirghies garet fasadebi da agries ukanonot gaaketes daiqo regionebis ganvitareba iqo proekti asete gamoushven mushebi da khelosnebi gaaketen chakhurva aimnis vina gadagvekhuren magram binis gadakhuridan ara problema ari aimnebidan მოყვება წვიმა რომ არის კედლებს სულ მოყვება წყალი. მობინადრეების განცხადება დაწერილი ყველაფერი საჭირო მაგრამ ა არაფერი რეაგირება. სახიფათო აქ ცხოვრება შეიძლება ახა კეხედავთ აბა. Baghdadში წერეთლის 18 ნომერში მცხოვრები მოსახლეობა აცხადებს რომ თუ პრობლემები დროულად არ მოგვარდება ისინი მასშტაბურ აქციას გამართავენ. მადლობა მთავარი ეთერში ირაკლი ვაჩიპერაძე საუბრობდა. Დაკავებულია საქართველოს მოქალაქე, რომელმაც ქუთაისი ბარსელონას ავიარეისზე ასაფეთქებელი მოწყობილობის არსებობის ფაქტზე ცრუ შეტყობინება გააგზავნა. ინფორმაცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ავრცელებს. ცრუ შეტყობინების გამო ფრენის რეჟიმში მყოფ თვითფრინავს, რომელიც ბარსელონას მიმართულებით რეისს ასრულებდა, ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში დაბრუნება მოუწია. უწყების მიერ ჩატარებული გამოძიების შემდეგ გაირკვა, რომ ბორტზე ასაფეთქებელი მოწყობილობა ნივთიერება არ იყო. Აღნიშნულმა პირმა უნგრეთში მდებარე ავიაკომპანია ვიზიარის სათაო ოფისში სხვის სარგებლობაში არსებული ქართული მობილური ოპერატორიდან განახორციელა სატელეფონო ზარი კონკრეტულ ბორტზე ასაფეთქებელი მოწყობილობის არსებობის შესახებ. აღნიშნულ რეისზე ასაფეთქებელი მოწყობილობა ან ნივთიერება აღმოჩენილი არ ყოფილა. აქტიურ რეჟიმში გრძელდება გამოძიება სხვადასხვა ცრუ შეტყობინების ფაქტზე. ამ ეტაპზე დადგენილია, რომ შეტყობინების უმეტესობა განხორციელებულია უცხო ქვეყნებიდან. Istoria წარმომადგენელთა პალატის წევრებს უყურებს უკრაინის მხარდაჭერის ჩავარდნას არასდროს დავივიწყებთ. Ამის შესახებ ამერიკის პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა რუსი ოპოზიციონერის ალექსეი ნავალნის გარდაცვალებასთან დაკავშირებულ ბრიფინგზე განაცხადა. ეს ტრაგედია ამ მომენტის ფსონებს გვახსენებს. დაფინანსება უნდა უზრუნველყოთ, რათა უკრაინამ შეძლოს თავდაცვის გაგრძელება პუტინის სასტიკი ხოცვა ჟლეტისა და ომის დანაშაულების წინააღმდეგ, ამბობს ჯო ბაიდენი. შეგახსენებთ, რომ ამერიკის წარმომადგენელთა პალატა უკრაინის დახმარების შესახებ პაკეტზე კენჭისყრის გარეშე თებერვლის ბოლომდე შვებულებაში გავიდა, რამაც ამერიკის პრეზიდენტის აღშფოთება გამოიწვია. დაფინანსება უნდა უზრუნველყოთ, რათა უკრაინამ შეძლოს თავდაცვის გაგრძელება პუტინის სასტიკი ხოცვა ჟლეტისა და ომის დანაშაულების წინააღმდეგ. ისტორია უყურებს წარმომადგენელთა პალატის წევრებს. ამ კრიტიკულ მომენტში უკრაინის მხარდაჭერის ჩავარდნა არასდროს იქნება დავიწყებული. ისტორიის ფურცლებზე დაიწერება. ამას შედეგები მოხვება. და დრო მიდის, დროა ნაბიჯები გადადგან. იმის ნაცვლად, რომ ორი კვირით არ დადეგებზე გავიდნენ. ორი კვირით მიდიან, ორი კვირით. Რას ფიქრობთ, ღმერთო, ეს საოცარია და ეს კიდევ უფრო აძლიერებს შეშფოთებას, ნამდვილ შეშფოთებას და თითქმის პანიკას, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს შეუძლია სანდო მოკავშირე იყოს. ეს აღმაშფოთებელია.